მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს პარლამენტმა დაამტკიცა ტყის კოდექსი, რომლის ერთ-ერთი მუხლის მიხედვითაც საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, იგივე საპატრიარქოს ექნება შესაძლებლობა ეკლესია მონასტრების მიმდებარედ საკუთრებაში 20 ჰექტარი ტყე დაირეგისტრიროს. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა ამასთან დაკავშირებით უკმაყოფილება გამოთქვა. ისინი მიიჩნევენ, რომ ქმედება არაკონსტიტუციურია, დამატებით ქონებრივ და ფინანსურ პრივილეგიებს ანიჭებს დომინანტ რელიგიურ ორგანიზაციას, არღვევს სახელმწიფოსა და რელიგიის ურთიერთგამიჩნდის კონსტიტუციურ პრინციპს. ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაცია ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტი და დღეს ჩვენ მისი დირექტორი ეკა ჭითანავა ყავს სასტუმრად. მოგესალმებით ბატონო ეკა, მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. მადლობა მოწვევით. დავიწყოთ საუბარი იმით, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი პირველი ორგანიზაცია, რომელიც უკვე დიდი ხანია აცხადებს, რომ ამ კოდექსის ამ სახით მიღება არ არის მართებული და პარლამენტმა არ უნდა დაუჭიროს მას მხარი. კონკრეტულად რა საფრთხეა ბატონო? დიახ, ჩვენ ამ ცვლილებებთან დაკავშირებით სამჯერ გამოვაქვეყნეთ განცხადება, პირველი თებერვალში, შემდეგ უკვე აპრილს, როდესაც საკომიტეტო მოსმენა დაინიშნა საგანგებო მდგომარეობის დროს და შემდეგ ამ განცხადების გამოქვეყნების შემდეგ გადაიდო ეს კომიტეტის მოსმენა, თუმცა დავინახეთ, რომ კომიტეტმა საბოლოოდ იგივე საგანგებო მდგომარეობის დროს დაამტკიცა, მხარი დაუჭირა ამ ცვლილებებს. ჩვენ ვაცხადებდით, რომ ეს საკანონმდებლო ცვლილებები ეწინააღმდეგება და საფრთხეს უქმნის სახელმწიფოს კონსტიტუციურ წყობას. როგორც აღნიშნეთ, ეწინააღმდეგება სეკულარობის პრინციპს, ან სახელმწიფოსა და რელიგიის ურთიერთგამიჩნდის პრინციპს და ასევე აღრმავებს კიდევ უფრო სხვა რელიგიური გაერთიანებების მიმართ უთანასწორობას. ახლა რა პრივილეგიები მიიღო ამ ცვლილებებით საქართველოს საპატრიარქომ? იგი გახდა ექსკლუზიური სუბიექტი, რომელსაც შეუძლია საკუთრების უფლებით ფლობდეს ტყეებს. არც ერთ სხვა ფიზიკურ თუ იურიდიულ პირს ამის შესაძლებლობა არ ექნება გარდა საპატრიარქოსი. ეს დომინანტი რელიგიური ორგანიზაცია, ჩვენ დიდი ხანი ამას ვიკვლევთ და ვაფასებთ და ვამბობთ, რომ ფლობს ძალიან დიდ ფინანსურ ქონებრივ კაპიტალს და წინასარჩევნო პერიოდში თუკი დინამიკას გადავავლებთ, ხო, ყოველთვის იზრდება ხოლმე საპატრიარქოსთვის გადაცემული ფინანსური ქონებრივი ფინანსებისა და ქონების მასშტაბი. რაც მას ნიშნავს, რომ ხელისუფლება სურს აი დომინანტი გავლენიანი რელიგიური ინსტიტუტის მხარდაჭერის მოპოვება, პოლიტიკური მხარდაჭერის მოპოვება და საკუთარი ლეგიტიმაციის გაზრდა სწორედ ამ ფორმით. და ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის რაღაცა წინა საარჩევნო გარიგების ფორმას იღებს ხოლმე. მსგავსი შემთხვევა, ამ შემთხვევაშიც უბრალოდ გაცილები დიდი პრივილეგიები არის ეს, ვიდრე აქამდე ქონია. ეს ნიშნავს, რომ ტყეების ექსკლუზიურად საკუთრების უფლებით ფლობა, ეს არის იმაზე გაცილებით მეტი, ვიდრე თქვათ აქამდე გადაუცია ეს ფინანსური თუ ქონებრივი რესურსი. ახლა რას გულისხმობს ეს ცვლილებები? საპატრიარქოს ექნება უფლება, რომ ეკლესია მონასტრების მიმდებარე ტერიტორიას არა უმეტეს 20 ჰექტარის და თითოეული შემთხვევაში ფლობდეს ამ ფარცს და ასევე საკუთრებაში გადაეცეს უკვე მიჩენილი ტერიტორიები, ანუ ის ფართი, რომელსაც იგი სარგებლობდა, არ იყო მის საკუთრებაში, თუმცა ამ შემთხვევაში ამ ქონების საკუთრებაში მიღებასაც შეძლებს. და სახელმწიფოს აქამდე მაგალითად ჰქონდათ უფრო მეტი ბერკეტი, რომ ეკონტროლებინა ეს ტერიტორიები, რადგან საპატრიარქოს და სახელმწიფოს ჰქონდათ საერთო პასუხისგებლობა, რომ ემართათ, უფლებამოსილება ემართათ ეს ტერიტორია, თუმცა იგი იყო მაინც სახელმწიფო საკუთრება. საკომიტეტო მოსმენაზე ჩვენ მოვისმინეთ გარემოს დაცვის კომიტეტის მოსმენაზე, რომ გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე აცხადებდა, თითქოს ამით საპატრიარქოს მიეცა უფრო მეტი პასუხისგებლობები და ეკისრა ვიდრე უფლებები და აქაც რა თქმა უნდა საპატრიარქომ მიიღო ძალიან დიდი კაპიტალი და პრივილეგიები და როგორც აღნიშნე უკვე აქამდე იმას, რასაც სარგებლობის უფლებით ფლობდა, ეხლა მისი საკუთრება გახდება. სურვილის შემთხვევაში სავარაუდოდ იგი შეძლებს ამ ქონების გასხვისებასაც.
და დამატებით კიდევ ქონებრივი, თქვა, სარგებლის მიღებას. კი ბატონო, ხომ არ ფიქრობთ, რომ ძალიან დაჭკარდა ამ კოდექსის მიღება, იმიტომ რომ ახსენეთ, რომ უკვე საგანგებო მდგომარეობის პირობებშიც კი 16 აპრილს აპირებდა პარლამენტი ამ კოდექსის განხილვას, საუბარი მიდიოდა უკვე დიდი ხნის განმავლობაში. რატომ ჩქარდებოდა? ანუ ეს უკავშირდებოდა ისევ საარჩევნო პერიოდს? Ის კი, რა თქმა უნდა, საარჩევნო პერიოდს საგანგებო ვითარების დროს უფრო ადვილი იყო ამ ცვლილების მიღება, თვითონ თვითონ მდოდეთ მოედუნებული იყო საზოგადოების ყურადღება, იმიტომ რომ ყველანი, ასე ვთქვათ, კონცენტრირებული ვართ მაინც პანდემიის გარშემო არსებულ მოვლენებზე და მთელი ყურადღება აქეთკენ არის გადართული. და ალბეთ თიდია ის განცხადება, რომ არა, ეს საკითხი დღის წესრიგში ფართო საზოგადოების ყურადღებას არც მიიპყრობდა და ალბეთ ვერც გავიგებდით, სავარაუდოდ ისე მიიღებდნენ საკომიტეტო მოსმენა ისე ჩატარდებოდა, რომ ამის შესახებ შეიძლება მედია გაიგებდა ალბათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი ფართო განხილვის საგანი არ გახდებოდა. უნდოდათ, რომ უხმაუროდ ისე მომხდარიყო ამ ცვლილებების მიღება, რომ ეს დისკუსიის, ფართო დისკუსიის საგანი არ გამხდარიყო, სავარაუდოდ. თუ რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო პერიოდში, როგორც აღინიშნა, ყოველთვის იზრდება, ასე ვთქვათ, სურვილი ამის ხელისუფლების, რომ ასე ვთქვათ, მოიპოვოს ეს პოლიტიკური მხარდაჭერა და ლეგიტიმაცია და ამ შემთხვევაშიც ეს ვითარება. თუმცა ერთი რამ მინდა დავამატო, როდესაც ჩვენ ერთი მხრივ საუბრობთ დომინანტი რელიგიური ორგანიზაციის პრივილეგიებზე, მეორე მხრივ ასევე უნდა გავითვალისწინოთ, თუ რა პირობებში არიან სხვა რელიგიური გაერთიანებები და არღვევს თუ არა ეს თანასწორუფლებიანობის პრინციპს. რაზეც საკომიტეტო გამოსმენაზე ითქვა, რომ თითქოს ეს არის დედა ეკლესია, მართლმადებელი ეკლესია და ამიტომ იგი იმსახურებს ამ პრივილეგიებს და ამით არანაირი უთანასწორო მდგომარეობა და დისკრიმინაციული გარემო არ იქნება სხვა რელიგიური გაერთიანებებისათვის. ესეც არ შეესაბამება სიმართლეს, რადგანაც რელიგიური გაერთიანებები, რელიგიური გაერთიანებები ექნებათ უამრავი დაბრკოლება სწორედ კანონმდებლობაში არსებული დისკრიმინაციული ნორმების საფუძველზე. მაგალითად, იგივე სახელმწიფო ქონების შესახებ კანონი, ხო, სადაც შევიდა ცვლილებები. ამ კანონის საფუძველზე რელიგიურ გაერთიანებებს არ აქვთ უფლება, რომ საკუთრების უფლებით ფლობდნენ საკუთარ ისტორიულ ქონებას. მიჯის გარანტირებაზე აღმოჩენილი საკუთო ნაგებობები, რელიგიური დანიშნულების ნაგებობები და სხვა შენობები, რომელსაც ისინი მხოლოდ სარგებლობის უფლებით ფლობენ, სხვა რელიგიურ გაერთიანებებს არ აქვთ უფლება, რომ საკუთრების უფლებით ფლობდნენ ქონებას. ეს არის საბჭოთა პერიოდში ჩამორთმეული ტაძრები. და ასევე დაბრკოლებები ხშირად ექნებათ ახალი საკულტო ნაგებობების აშენებისას. ანუ მარო ეს მდგომ, ანუ ეს პრივილეგიები არ უქმნის დისკრიმინაციულ გარემოს სხვა რელიგიურ გაერთიანებებს, ეს არის ფუნდამენტურად არასწორი. გარდა ამისა, ჩვენ აი 2018 წელს თბილისისა და თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის მიერ რელიგიური გაერთიანებების სარჩელით წარდგენილ საკონსტიტუციო სარჩელთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლომ თავის გადაწყვეტილებაში ასეთი რამ აღნიშნა, რომ მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებული როლის აღიარება, რაზეც იგი ხშირად აპელირებს ხოლმე, დაკავშირებულია მის ისტორიულ ღვაწლთან და არ ემსახურება მართლმადიდებელი ქრისტიანული რელიგიისთვის პრივილეგირებული სამართლებრივი მდგომარეობის შექმნას აწმყოში. ანუ ის, რომ ხშირად მართლმადიდებელი ეკლესია აცხადებს იმას, რომ თითქოს მას აქვს ეს კონსტიტუციურ შეთანხმებას ახსენებს და სადაც გამოკვეთილია ეს მისი ისტორიული როლი, ეს თითქოს გულისხმობს დღეს არსებულ სამართლებრივ პრივილეგიებს, ეს არ არის სწორი და ეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაშიც აღინიშნა. მაგალითად, სასამართლომ აი სწორედ ამ გადაწყვეტილებაში სწორედ სახელმწიფო ქონების კანონის ის ნორმა მიიჩნია დისკრიმინაციულად და ცნო არაკონსტიტუციურად, რომელიც მართლმადიდებელი ეკლესიისთვის უშვებდა სახელმწიფო ქონების უსასყიდლოდ მიღების შესაძლებლობას. კი ბატონო, ერთი საკითხი მინდა ნეკა, რომ გავიაროთ, თქვენც ახსენეთ და ძალიან ხშირად საუბრობენ იმის შესახებ, რომ ამით საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას რაიმე დამატებითი უფლება კი არ ეძლევა, პირიქით ვალდებულებები ექნება იმის, რომ ტყე შეინარჩუნოს. თქვენ როგორ ფიქრობთ და საერთოდ არის თუ არა ტყის კოდექსში გატარებული რაიმე პუნქტი, არ ვიცი, რაიმე წინადადება, რომლითაც ეს ვალდებულებები უნდა დაიცვას, მაგრამ რა სახის ვალდებულებებზეა საუბარი, რა მოეთხოვება მას შემდეგ, რაც დაეცემა, თქვათ, ეს 20 ჰექტარი ერთ ეკლესიას მფლობელობაში?
იცით რა ამ ვალდებულებების შესახებ ჯერჯერობით არ ვიცით უცნობია იმიტომ რომ არ ვიცით რა იგულისხმება და ეს დამატებით მოკლებისაგანია იმიტომ რომ რაც ვიცით ამ ჟამად ეს არის ის რომ მას ექნება უფლება რომ საკუთრების უფლებით ფლობდეს ტყეებს როგორც ახალ ტერიტორიებს ასევე უკვე მიჩენილ ტერიტორიებს თუ რა ვალდებულებები დამატებით დაეკისრება ეს მართალი გითხრათ ამ ეტაპზე ამაზე კომენტარს გაკეთება არ შემიძლია და არ ვიცით. თუმცა თუ კი ლოგიკურია, რომ თუ კი იგი იქნება მესაკუთრე მქონების და ტყეების, მას შეიძლება მისი საავადმყოფოდ გასხვისებაც. კი ბატონო, უნდა ვახსენოთ, რომ აი ეს მუხლი, რაზეც ვსაუბრობთ, ხომ, საპატრიარქოსთვის ტყეების გადაცემის მუხლი არის ერთ-ერთი ამ ტყის კოდექსიდან და ამიტომაც რაღაც გარემოსდამცველები ამბობენ, რომ ტყის კოდექსის დამტკიცება თვითონ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ტყის რესურსის სწორად გამოყენებისთვის. თქვენ როგორ ფიქრობთ, ის ფაქტი, რომ აი ეს მუხლი ამ კუთხით არის გატარებული, აი ამ ასეთი ფორმით არის გატარებული, ხომ არ გამოიწვევს თავად ტყეების განადგურებასაც? ანუ აიღებს თუ არა ასეთ ვალდებულებებს საპატრიარქო თქვენი აზრით? განადგურებას არ ვიცი, თუ შეიძლება კიდე იმ რომ ვერ მივხვდი ზუსტად რას გულისხმობთ. ანუ მუხლი ისე არის ფორმულირებული, ორი ცვლილება შედის ერთი ტყის კოდექსში და მეორე ცვლილება შედის შევიდა უფრო სწორად სახელმწიფო ფონების შესახებ კანონში. კი ბატონო, და ეს ყველაფერი ის რომ 100 არის გატარებული, ის რომ 20 ჰექტარი გადაეცემა, ხომ საპატრიარქოს? აი, გამოიწვევს თორე განადგურება სამ ტყეების ტყეების ფონდის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული რესურსი, რომელიც მნიშვნელოვანი არის გარემოსდაცვის თვალსაზრისით, რასაც ბუნებრივი რესურსი და ანუ საზოგადოებრივი ინტერესის საგანი არის. რომ ასე ექსკლუზიური მეპატრონე იყოს მხოლოდ ერთი სუბიექტი, რომელსაც არ აქვს, არ ვიცი, რატომ რა ინტერესი უნდა ქონდეს, ცოტა გაუგებარი არის საპატრიარქოს ტყეების ფლობის გარდა ეკონომიკური ინტერესისა. ანუ საპატრიარქო სახელმწიფოსგან ყოველწლიურად იღებს ისედაც დიდი მასშტაბის უძრავ ქონებას. ეს არის მიწის ნაკვეთები და შენობა ნაგებობები. სხვადასხვა მონაცემებზე დაყნობით, დღემდე სახელმწიფოს მიერ საპატრიარქოსთვის გადაცემული ქონება, ეს არის რაღაცა 70 კვადრატულ კილომეტრამდე ფართობი. ეს მოიცავს ამ ფართობს ადგილობრივი და ცენტრალური ბიუჯეტებიდან ყოველწლიური დაფინანსება დაახლოებით 30 მილიონ ლარს აღწევს და ჯამურად ბოლო რაღაც წლების მონაცემებს თუ არ ჩავთვლით არის დაახლოებით 267 მილიონი გადაცემული. ხო, ეს არის ძალიან დიდი ფინანსური და ფონებრივი კაპიტალი. გათავისუფლებული ასევე გადასახადებისგან, ის არის ის მაგალითად მიწის გადასახადს მის საკუთრებაში არსებულ ქონებაზე, ხო? და ახსენებს რომ ამ სახელმწიფოს მიერ საპატრიარქოს გადაცემული ქონებისა და დაფინანსების მასშტაბი, როგორც უკვე აღნიშნეთ, კიდევ უფრო იზრდება ხოლმე წინა საარჩევნო პერიოდებში. აი, ნიცის გადასახადთან დაკავშირებით მაგალითად, მიმდინარე წლის აქაც მინდა აღნიშნო, რომ 13 მაის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ გამოაქვეყნა საუკუნო ჩანაწერი და არსებითად განსახილველად მიიღო 9 რელიგიური გაერთიანების კონსტიტუციური სარჩელი. და ამ კონსტიტუციური სარჩელით რელიგიური ორგანიზაციები ითხოვენ საქართველოს საგადასო კოდექსის იმ ნორმის არაკონსტიტუციურად ცნობას, რომლის საფუძველზეც არაეკონომიკური მიზნით გამოყენებულ მიწაზე ქონების გადასახადისგან მხოლოდ ერთი რელიგიური გაერთიანება საქართველოს საპატრიარქო არის გათავისუფლებული. აი, აქაც მაგალითად დისკრიმინაციული მიდგომა არის და აი ეს შერჩევითი გამოკიდება დიფერენცირებული მოპყრობა, რა თქმა უნდა, ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას თანასწორ უფლებიანობის პრინციპს. და ამგვარი აი ეს უთანასწორო მოპყრობა დიფერენცირებული დამოკიდებულება არსებობს როგორც კანონმდებლობაში, ასევე პრაქტიკაში. ეს რაც ეხება პრივილეგიებს და დისკრიმინაციას და თუ როგორ გამოიყენებს საპატრიარქო უკვე ამ თავის პრივილეგიებს, ხო, ძნელი სათქმელია რა უნდა იყოს ინტერესი მისი გარდა ქონებრივი, ფინანსური და ეკონომიკური სარგებლისა ამ ტყეების ფლობის მიღმა. როცა თქვა უკვე კონკურენტულ გარემოში შეიძლება და ანუ სხვა სუბიექტებიც ყოფილიყვნენ თქვა ამაზე მინდა კითხულობა კონკურენტები მათაც ეზრუნათან, რა ვიცი, მესაკუთრე ერთი სუბიექტი რატომ უნდა იყოს, როცა არც ერთ სხვა ფიზიკურ თუ იურიდიულ პირს არ აქვს უფლება რომ საკუთრების უფლებით ფლობდეს ამ მნიშვნელოვან ბუნებრივ რესურსს, როგორც არის ტყე. ეგა, ვახსენეთ, რომ საპატრიარქოს შესაძლებელია ჰქონდეს ერთადერთი ინტერესი, რაღაცა ეკონომიკური რაღაც ხეირის მიღება, ხო, ასე ვთქვათ.
მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, შესაძლებლობა ექნებათ თუ არა იმ დღეებში ახალი მშენებლობების დაწყების, ახალი ეკლესია მონასტრების აშენების, იმიტომ რომ მათ ხშირად არ აქვს ხო პრობლემა იმის, რომ მაგალითად აშენონ განსხვავებით უმცირეს რელიგიური უმცირესობებისგან, რომელსაც სჭირდება ძალიან დიდი დრო და ძალიან ბევრი დოკუმენტი და ხშირად არ თუ რეგისტრირებენ მიწას, სადაც შეიძლება რომ აშენონ ახალი ეკლესია და ძალი სალოცავი მეჩეთი არ აქვს მშენებლობა. ხო, ეს წინასწარ ეს ხა ბარაუდი ალბათ და პროგნოზის გაკეთება ამაზე არ იქნება სწორი. სავარაუდოდ ექნებათ, ანუ საკუთარ საკუთრებაზე, ან იმ ტერიტორიაზე, რომელსაც საკუთრებაში ხდებენ, რომ აშენონ, ან ისედაც საკუთო ნაგებობები, ეკლესიები ხშირად შენდება უნებართვოდ, სხვადასხვა მუნიციპალიტეტში. მათ არაზუსტ არ ექნება მართლმადიდებელ ეკლესიას დაბრკოლება, რომ აშენოს ახალი ეკლესია ნებართვით თუ უნებართვოდ. და ეს რაც მაში, როდესაც ვთქვათ სხვა რელიგიურ გაერთიანებებს, მას რომაში ეს სხვა რელიგიურ გაერთიანებს მუდმივად დაპყრობები ექნებათ ამის გამო და აი ბათუმში მეჩეთის მშენებლობა არის ძალიან კარგი ამის ნათელი მაგალითი, ხო? როდესაც მუსლიმები უკვე წლებია ვერ ახერხებენ საკუთარი სახსრებით შეძენილ მიწაზე აშენონ მეჩეთი და იყო კიდევ ძალიან ბევრი შემთხვევა რუსთავის კათოლიკების რუსთავში და იეჰოვას მოწმეების და ასე შემდეგ, როდესაც მათ ექნებათ აბსოლუტურად ხელოვნური ბარიერები იმისთვის, რომ მათ მიიღონ ნებართვა რელიგიური ნაგებობების აშენებისთვის მუნიციპალიტეტისგან. ეს არის აბსოლუტურად ხელოვნურად შექმნილი ხოლმე ეს წინააღმდეგობა. მაში, როდესაც მართლმადიდებელ ეკლესიას შეიძლება არ ჭირდება არც სპეციალური ნებართვა, არც რაღაცა კანონთან შესაბამისობაში ამ პროცესის მოყვანა, ისე აშენებს ნებისმიერ ნაგებობას სხვადასხვა ტერიტორიაზე. და კიდევ ერთი კითხვა, როგორც რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ეს ტყის კოდექსზე მუშაობა ახლა არ დაწყებულა და რაღაცა გარემოს დაცული ორგანიზაციები ამბობენ, რომ ტყის კოდექსზე უკვე 7 წელია მუშაობდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ გქონდათ აქამდე შეხება ამ კოდექსთან, იმისთვის რომ თქვენც გაგიკეთებინათ რაღაცა რეკომენდაცია, მიგეცათ თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რომ მხოლოდ ერთი რელიგიისთვის, რელიგიური ორგანიზაციისთვის არ ყოფილიყო ეს პრივილეგირებული და სხვებსაც ჰქონდა სხვა რელიგიურ ორგანიზაციებს, ხო? რაღაცა ტერიტორიის დაკანონების, თუნდაც ტყისარგებლობის უფლება. ჩვენ ტყის კოდექსზე, ტყის კოდექსის დამუშავებაში და ასე თქვა ჩვენ შენ კომენტარებში არ მიგვიღია აქამდე მონაწილეობა, თუმცა სახელმწიფო ქონების კანონთან დაკავშირებით, როგორც უკვე აღმოჩნდა, გასაჩივრებული გვაქვს საკონსტიტუციო სასამართლოში ეს მუხლები. კი ბატონო. და მართულებით რაც შეეხება ქონებრივ საკითხებს, ეს მართლა ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის და გამოწვევა რელიგიური გაერთიანებებისთვის ამ მიმართულებით სისტემურად მუშაობ. 2018 წელს საკონსტიტუციო სასამართლომ ჩვენ მოვიგეთ ორი საკონსტიტუციური სარჩელი საქმე და არაკონსტიტუციურად ცნოის მუხლები, რომელიც იყო გასაჩივრებელი საგადასახადო კოდექსსა და სახელმწიფო ქონების შესახებ კანონში და ეხლა ბოლოს რაც ვახსენე, სახელმწიფო ქონების კანონი და ესე იგი მიწაზე ქონების გადასახადისაგან გათავისუფლება, არაეკონომიკური მიზნით გამოყენებელ მიწაზე ქონების გადასახადისაგან გათავისუფლება, ესეც ეს მუხლი გასაჩივრებული არის, რომელიც უთანასწორო მდგომარეობაში აყენებს რელიგიურ გაერთიანებებს და საპატრიარქოს. ანუ ჩვენ ამერთულებით მუშაობთ უშუალო ტყის კოდექსთან დაკავშირებით, არა თუმცა ვიცით, რომ დიდი ხანი არის ეს კანონპროექტი განიხილებოდა, ეს ცვლილებები გეგმებოდა და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ ამაზე გაკეთებული შეფასებები და კომენტარები. და ბოლოს თვითონ ორგანიზაციებს ვინც პროფესიულად მუშაობდნენ ამ საკითხზე. ბოლოს კი პეტიციაზეც მინდა გკითხოთ, საპატრიარქოსთვის ტყის გადაცემის წინააღმდეგ პეტიციაც შეიქმნა. როგორი გამოხმაურება ჰქონდა ამ ყველაფერს საზოგადოების მხრიდან, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცით რას ფიქრობს ამ ყველაფერზე ხალხი, ანუ უმრავლესობა. მე ვფიქრობ, რომ კრიტიკა არსებობდა, ხა ზუსტად პეტიციას რა შედეგი მოყვა და რაიმე რაღაც ზეწოლის მექანიზმი იყო თუ არა, ეს ალბათ გამიჭირდება ამის თქმა. მე მგონი, რომ ამ უკმაყოფილებას გამოხატავს ძალიან ბევრი და არის ეს მართლაც ესეთი უკმაყოფილების საგანი და კრიტიკის საფუძველი გამოითქვა მედიაში, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების, ნუ პირველ რიგში ჩვენ მიმართეთ უკვე რამდენჯერმე პარლამენტს და ნუ ამით რა თქმა უნდა ეს იწვევს უკმაყოფილებას საზოგადოების ძალიან ბევრ სეგმენტში. არ არის, ანუ აქამდეც იყო ამ პრივილეგიებთან დაკავშირებით მუდმივად უკმაყოფილება და ფიქრობ, რომ ეს საკითხიც
არის საზოგადოების მნიშვნელოვანი. მაშინ როდესაც არის უამრავი სოციალური პრობლემა, ერთი კონკრეტული რელიგიური ორგანიზაციისთვის მიიჭებული ახლა ქონებრივი პრივილეგიების სარგებელი წინასაარჩევნო პერიოდში ალბათ იწვევს ნამდვილად საზოგადოების გაღიზიანებას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ეგა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობები ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ტყის კოდექსის შესახებ, რომელიც პარლამენტმა დღეს დაამტკიცა და რომლის მიხედვითაც საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას ექნება შესაძლებლობა ეკლესია მონასტრების მიმდებარე საკუთრებაში 20 ჰექტარი ტყე დაირეგისტრირდეს. მადლობა კიდევ ერთხელ და დაგემშვიდობებით ნახვამდის.